Ramos Blanchetti, ყურადღებას ნამდვილად მიიპყრობს დახვეწილი დიზაინით და მინიმალისტური სტილით, მაგრამ კონკრეტული მონაცემების ცოდნა არჩევანის გაკეთებისთვის უმნიშვნელოვანესია. Planșeturi computeri Lenovo IdeaPad H7600 მოიცავს ყველა აუცილებელ ფუნქციას. Უახლესი თამაშებისა და HD ვიდეოს ჩართვის შესაძლებლობა უნაკლო ეკრანზე. Გარემოწყობილობების შეერთების ფართო შესაძლებლობები მნიშვნელოვნად ამატებენ ფოტოსა და ვიდეოს გადაგზავნას, რაც აქცევს პლანშეტს გართობის იდეალურ ცენტრად. Თავისებურებანი: კომფორტულია კითხვისა და ვიდეოს საყურებლად. Ოპერატიული სისტემა Android 4.2 უფასო განახლების შესაძლებლობით. Android 4.8 KitKat ვერსიამდე. 10-დიუმიან ეკრანს 1280 პიქსელზე გარჩევადობით. გაჩნია გამოსახულების გაუმჯობესებული ხარისხი და სიმკვეთრე. Wi-Fi VGN და 3G. 5-მეგაპიქსელიანი ძირითადი კამერა. მაღალხარისხიანი სურათების გადასაღებად. Plus 2-მეგაპიქსელიანი ფრონტალური კამერა Skype-ისთვის. 4-ფრთიანი პროცესორი MediaTek 1.3 GHz-ის სიხშირით. 16 GB ჩაშენებული და 1 GB ოპერატიული მეხსიერება. Აქტიური მუშაობის 8 საათი ჩართული Wi-Fi-ის დროს. Ათასობით აპლიკაციასთან წვდომა სერვისებში Google Play და Lenovo App Shop, რომელიც მოიცავს სპეციალურად Lenovo-ს პლანშეტებისთვის ოპტიმიზირებულ აპლიკაციებს.